მოწყალებისა კარი განგვიღე კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერნეთ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მცემელო, სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა. საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვე და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენნი. უფალო ღმერთო ჩვენო, აცხოვნე ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი, სავსებაი ეკლესიისა შენისა დაიცეო. წმინდა ჰყვენ მოყვარენი სახლისა შენისა შვენიერებისანი. შენ იგინი ნაცვლად ადიდენ ღვთაებრივითა ძალითა შენითა და ნუ დამიტევებ ჩვენ მოსავთა შენდამი. რამე თუ შენი არ სიმტკიცე და შენი არ სუფევა, ძალი და დიდება, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აც და მარაგის და უკუნითუ უკუნისამდე. ამინ. აცხოვნე უფალო ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი. ძლევაი ჯვარითა ბარბაროსთა ზედა, ღვთივდაცულსა ერთსა ჩვენსა მოანიჭე და საფარველსა ქვეშე მისსა დაიცევ, რათა ვიტყოდეთ უფალო დიდება შენდა. ისმინე იხარებდეს ენა ჩემისა და დღისა შენსა, უფალო უცხო სული შენისა. მე მინდა სიმღერა. ქრისტეს მიერ. ქრისტე შეგვიმოსიე. ალლილუია. რაოდენთა ქრისტეს მიერ. ქრისტე შეგვიმოსიე. ალლილუია. ქრისტე შეგვიმოსიე. ალლილუია. დღევანდელი დღე რა ვიცით, რას ემსახურება, როგორ მოხდა, როგორ იყო, როგორ დავიწყეთ, ამას შემდეგ და შემდეგ მსვლელობა სოფლის მსვლელობის დროს გაგაცნობთ, გაგაგებიეთ, შეგატყობიეთ, არ გიხსნით, წარმოგიდგენთ რაღაცეებს და კიდე და კიდე და ჩაუბრუნავდებით ამ თემებს ჩვენ, მიუბრუნდებით დღევანდელი დღე სანამ სუფრა დასრულდება, მრავალჯერ მიუბრუნდებით ჩვენი გვარის წარმომავლობას, შემდეგ კურთხევას, შემდეგ რა გეგმები გვაქვს, რაც გავაკეთებთ, როგორ გავაკეთებთ, რას ვიზამთ, კიდევ და კიდევ მცირე, ისე ვიტყვი, რომ მცირე რაოდენობა ვართ ეხლა ჩვენ ჩვენი გვარის წარმომადგენლებისა, მაგრამ ნელ-ნელა ყველას მოვიზიდავთ, მოვიყვანთ, შემოგვიერთებიან და გავაკეთებთ იმას, რაც ქართულია, ქრისტიანული და მართლმადიდებლური და როგორც ეკადრება ქუთათელად ასე გაკეთდება ყველაფერი. ჩემო კარგებო, ყველა ვიცით როგორ და რანაირად ხდება ქართული სუფრა და ჩვენს დღევანდელ სუფრას, ესე იგი ორი თვის უკან შეთანხმებული ვიყავით ბატონ ვანო ქუთათელაძეს და გურიიდან წარმომადგენელი ასკანიდან ვთხოვოთ და გაუძღვება ჩვენს დღევანდელ სუფრას და გადმოგვცემს იმას თვითონ რაც იცის და ჩვენ ჩვენსაც ვეტყვით ის თავისაც და წაიწევა საქმე წინ და შევავსოთ. ბატონო ვანო დაგლოცავთ, ერთმა დაგლოცოთ, ერთმა გაგიხაროთ ჩვენი გვარის უხუცესი. შევიბრძანდებით, მაშინ აგენტში ერთ უფროსს წევრად, ამ თემას კიდე მივუბრუნდებით, რასაც ქვია უხუცესთა საბჭო და უხუცესთა წევრები და გადავიწერეთ და ერთმა დიდ ხანს დავალებულობ და ამაზე დიდ სუფრებში გეთანხმებთ ერთმანეთს და დიდ. ბატონო ივანო დავლოცოთ ქუთათელაძე. 8 წელია უკვე ამიხდა ჩემი ახალგაზრდობის ოცნება და დღევანდელ დღეს ძალიან დიდი პატივით განვაგროვ აი ამ ლამაზ დიდი გვარის შეგების მართლისათვის და ჩვენი გვარის კურთხევაზე ამ მართლისათვის მიღიდვა. ეს ერთ-ერთი დიდი პატივი, ძალიან დიდი პატივი, რომ დღევანდელი დღე მოგილოცოთ შუმერა თქვენთანაც, გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, სითბო, სიყვარული, სიცოცხლე, ყველაფერი კარგი და მინდა გისურვო ერთი რამე. წინასწარ გიხდით მადლობას ყველას, რომ არავინ არ ჩემს სიტყვა არ დამჭირდება მომისმინეთ. ფერზე რო ავდგები, ეს დროული კაცი, ეს იმის მაჩვენებელია უკვე, რომ დამადას უნდა რომ სამიზანო წავიყო. მაშინ დიდი ბოდიშის მოვდით, ყველა ჩვენ ჩვენი თავი გავაჩეროთ და მოვისმინოთ სამიზნელს. თუ სამიზნელს არ მოვისმინეთ, მაშინ ჩვენ დღევანდელ შეგებას აზრი დაიკარგება. და ერთი ასე, როგორც ჩვენ წინა მარჩვევია, ჩვენ მამაპაპებს ადადან და ბაბადან მომდინარე. როდესაც ქართულ შუბრას დამწნებოდა ძალიან ბევრი საკითხები, როგორც სასულიერო, ისე საერო საკითხები, აი იმ სუფრის წესით მინდა რომ დღეს თქვენ გიელწვანებოთ, წავიყვანოთ სუფრა და თუ მოგისმენთ, რაინდულ სიტყვას გაწევთ, რომ კაცურად გითამაშებთ. თუ არ მოგისმენთ, მაშინ მეც უკვე ამერევა გავთარიღებ. ჯერ თქვენი, ამიტომ გილოცავ დღევანდელ დღეს. ეს არის დღევანდელი ჩემი ლამაზი ხალხი, ჩემი ლამაზი ქუთათურების დიდი ხნის დაწყებული შრომა და დღეს დღევანდელი დღე და აი ამ სუფრასთან სხდომა არის აი ამ შრომის ფინალი. და ვთხოვთ რომ ეს ფინალი სულ ყველას ჩავატაროთ სითბოთი, სიყვარული და კარგად. დიდი მადლობელი ვარ ჩემი დაგრძელებისათვის. მეთმა დაგლოცოთ, უფალი იყოს თქვენი მფარველი, იცოცხლეთ, იბედნიერეთ, მოვეფეროთ ერთმანეთს, ჩავეხუტოთ ერთმანეთს, ჩვენი გვარი, ჩვენი ჯიში და ჩვენი ჯილაკი ერთი სამსამი ოთხ ხუთი კბილო დავიო და მერე მოვიკრალოთ თავი და წავიდეთ და მეთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობელი ვარ ყველასა ყურადღებისათვის. გაიხადეთ ჩემო მამაო. ჩემო საყვარელო ხალხო, ყველას ვთხოვთ, რომ თითო სასასმო შევახშოთ. ასე რომ სამი ქუთათელაძე მე მგონი ვეყობით აი ამ მაგიდას. მეთმა დაგლოცოთ. ჩემო საყვარელო ხალხო, უფლისდება ყველაფერი რაც ხდება აი ამ ქვეყანაზე. უფალმა შექმნა, უფალმა გაგვაჩინა, უფალმა შექმნა სამყარო და დღევანდელი ჩვენი შეხვედრაც უფლისდება. მოდი წამოვადგეთ ამ სამგრძელო ჩემო ლამაზო ხალხო, ჩემო საყვარელო. აი ამ სიყვარული და სითბოთი მინდა რომ იცხოვროთ ჩვენმა. დიდება უფალ შევსვათ უფლის აღდებები ჩემო ლამაზო ხალხო. ჩემო საყვარელო ხალხო, შევავსოთ თვითონ კიდევ და მოდი ასე დავლოცოთ ჩვენი ერის წყლებში, ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი, ჩვენი ილია მეორე. დავლოცოთ წმინდა სინოდი. წამოვუდგეთ ფეხზე აი ამ სადღეგრძელო ჩემო მეგობრებო. ვთხოვოთ უფალს, შევთხოვოთ რომ ძალიან დიდხანს ყავდეს ერის წყებსა და წინამძღოლად. იმიტომ რომ დღეს ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რაც სასულიერო პირებს შეუძლია გააკეთონ უდიდესი საქმე ჩვენი ქვეყნისათვის, საერო პირებს მაგის შესაძლებლობა არ აქვთ. ამიტომ ასე მინდა. დღესვადიგზე, რომ დიდხანს მისი ყოფნა ამ ქვეყანაზე, რომელმაც უდიდესი ღვაწლი, უდიდესი წვლილი გაიღო იმისათვის, რომ დღეს ჩვენი სასულიერო, ჩვენი სამღვდელოება, ჩვენი ეკლესიები აი ამ თონეზე ყოფილიყო. რაც იმ რაღაცა სახელმწიფოებმა კომუნისტებმა დაანგრიეს, ყველაფერი დღეს შენდება და ეს ყველას მიხარია, რაც ქართულ ხალხმა შეძლო და ხმახვილით მოიტანა აქამდე ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი ქვეყანა, ამას სხვათვის წინ უძღოდა ჩვენი საერო პიროვნებები. ხო, უფალს რომ დიდხანს ვირგობოს ამ ქვეყანაზე ილია და დაულოცო წმინდა სინოდი ჩემო საყვარელო ხალხო. ჩემი პატრიარქი. მე არ შემიძლია ვთქვა უწმინდესი და უნეტარესი ერთი პატარა ეპიზოდი, როცა უწმინდესი ბრძანდებოდა ჩვენთან სამსახურში. ერთ მშვენიერ დღეს დამირეკა დაცვის უფროსმა და მეუბნება, ბატონო პატრი, სამსახურში ხარ რო? კი მეთქვი, რა ხდება? უწმინდეს უნდა თქვენთან მოსვლაო იონის პატრიარქი. გავხდი უწმინდესს, სადღაც ერთ საათში მოვიდი. შემოძეხი შენ მოგეხსენება წერეთლის გამზირი, ძალიან ხალხმრავალი და ძალიან ბევრი ხალხი მოდიოდა, რამე თუ არ იცოდნენ თუ პატრიარქი მობრძანდებოდა ჩვენთან. და უხსნი სადაგზა დიდუბის პანთეონი რა არის, რა თუ სწორად რამდენი კაცია დაკრძალული, რა ხდება რაღაცეები და ბოლოს მეუბნება ტერენ ტიგრანელის საფლავთან მივიყვანეთ. მივიყვანეთ, სავარძელი მქონდა გამოტანილი გავსვი პატრიარქი ვისაუბრეთ, პატივი მიანიჭეს ტერენ ტიგრანელის საფლავს. შემდეგ უწმინდესმა ახედა დაცვას და ეუბნება. ღვინო სად არისო, ღვინო? თურმე მოტანილი აქვთ ნაკურთხი ღვინო, ნაკურთხი ყური და შემომხედა და მეუბნება, კურთხევას გაძლევ, თამადა შენ უნდა იყო. და ერთი 4 საათი ვგრძნობ თქვი. დაულოცე პატრიარქი, ვახსენე ის ხალხი, ვინც იქ იყო, ტერენ ტიგრანელი და სხვა და სხვა და მეუბნება, ფული უნდა გაჩუქო. მაჩუქა. ფული მაჩუქა და ის ფული ჩავსვი ჩარჩოში, ჩემო კარგებო, და ეხლაც ამშვენებს რიპორტაჟს სადაც მე ვზივარ და არის ასეთი ტექსტი, რომ ეს არის უწმინდესი და უნეტარესის ნაჩუქარი და გთხოვ ეს არ დახარჯოთ და საბოლოო ბინას დაიდებს მუზეუმში, ან ტერენ ტიგრანელის, ან სადაც საჭიროა. ჩვენს პატრიარქს გაუმარჯოს. ძალიან დიდი სიყვარული გამოძრავეს პატრიარქის მიმართ. მე სანამ თქვენთან მებრძანდებოდა ერთი თაღი ვიყავი უწმინდესთან, ჩემი დავალებების მე იყო და მოსალოცი წერილიც გამომიგზავნა, რომელიც წიგნში შევიდა. ასე რომ მე ძალიან დავალებული ვარ, ძალიან მიყვარს უწმინდესი და უნეტარესი და ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს და სიტანე. მადლობა თამადას ამ ღირსეული სამღიზეულოს წარმართებისათვის. მადლობა. მადლობ, ბატონო პატრი, მადლობ. ყველაფერი დამოკიდებული არის თამადის იმპროვიზაციაზე. თამადა სუფრიდან უნდა იყენდეს და უნდა ამზადეს სუფრას. რაღა საქართველოს სიმღერა შემოქმედებაზე ჩვენმა მუსიკოსებმა ჩვენ წავდგეთ და ჩვენი გვერდი დიდება და სითბო და სიყვარული საგრძელოთე უპასუხოთ. მოდი ჩვენს ქვეყანას გავუმარჯოს ჩემო ხალხო. ჩვენს მრავალ ტანჯულ საქართველოს. საუკუნეების მანძილზე ვჯიჯნიან და ამ მუსულმანურ ოკეანეში ეს პატარა კუნძული სულიერებამ დაიცვა. ერი და ბერი მახვილით ერთად გამოდიოდნენ. ერთად. კარგად იცოდა თეთო რომ მე გამოელოდა. ძალიან კარგად. მაგრამ საკუთარი სიცოცხლე დადო, რომ ცოტა ხნით მაინც შეჯერებინა. ასეთები ბევრი მყარდა, ასეთებმა დიდი რუძუნებით მოიყვანა ჩვენი ქვეყანა აქამდე და დღეს არანაკლები გამოძვერის უნდა შევარჩიოთ. მთელი ევროპა და მთელი ამერიკა გვესვება, რომ ჩვენ ჩვენი იდენტობა და ჩვენი ქართველობა გვერდზე გადავდოთ, მაგრამ ვერ მოესწრებიან. მე ასე მინდა ერთი პატარა ლექსი დავამთავრო, საბერძნულო და ბატონ მორმან ებანიძეს მინდა დავუსაცვლო. უბნი ციხესა სისხლისფერი ღალაჩოს წვეთი ჯერ არ არა დაღვრილის დასაბრელის ალბათ მაცი. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. მე დავინახე სვეტის სკოლის 12 სვეტი, 14 ციხე, ზეგენები და პლაჟებიც გარშე. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. სამუარის ორ ზღვას შუა კავკასიის კედი და მე ვერ გულში კითხვა ვინ ვის რა ხვრად მაჩიო. არავითარი სხვა სამშობლო ამაზე მეტი სხვა ხსნა, სხვა გზა არ გამაჩნია. მოდი ჩვენს ქვეყანას გაუმარ? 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 თოდ მირთვათ მეგობრებო. გაუმარჯოს ერთიან საქართველოს. პატრიოტული ლექსები, ლირიკა და ყველაფერი და პროზა. მე ახლა, რადგანაც საქართველოს სადღესწეოა, ერთ ჩემს ცნობილ ლექსს წაგიკითხავ, რომელიც სიტყვით ჩემმა კოლეგებმა და ბევრმა ძებირად იციან. საქართველოს არ შემიძლია უტკივილოდ შენ რომ გიყურო შინაურისგან დაპყრობილო და გაყიდულო ვალში ვარ ჩემთან პარნავაზო მეფე უპირველო ათასეული წლების მერე უნდა გიმღერო ვალში ვარ შენთან და სიშორე არ გვაშინებს თითქოს და ახლა გიპოვნეთ და ახლა გაჭკინეთ შორით გვიცკერის დავით მეფე მეფე თამარი სიყვარულშია ჩვენი ხსნა და გამოსავალი აგერ გაისმის ლაფშა ცხენის ტორტად ქარუნი ეს ცოტნე მოდის დადიანი და სიყვარული მოძღვრავს უბრალო წვეროსანი მღვდელი თევდორე თავისი ნებით სისხლი ჩვენი მამულს ვერ ტოვებს და ეს დრო ჩქარი ჭირვარამში როგორ გავიდა სირცხვილი ჩვენი ძეგლი ახლა უნდა დაგიდგათ არ შემიძლია უტკივილოდ შენ რომ გიყურო შინაურისგან დაპყრობილო და გაყიდულო. გაუმარჯოს საქართველოს! მიმღიარ სადღერძელოს ქუთაისს და ქუთათელს. როგორც ძირძველი გვარი წარმოშობილი არის ქუთაისიდან. თუნდაც ქუთაისიდან და ქუთათელეთს ერთი და იგივეა. ეხლა რომელ საუკუნეში ზუსტად მაგის ზუსტი მონაცემები არ არსებობს. მე უბრალოდ მეგობარიც არ ვარ აი ომზე, მაგრამ დაინტერესებული მილი ვარ, რომელმაც დიდი საბჭოთა ენციკლოპედიიდან ბევრი რაღაცები ამოვიღე, რაც კი ჩვენი გვარისა და ჩვენი სიტყვისა და სიმაღლის მერე თანმე სულ ქართულად მე შემდეგ სამაგრძელოში მოგახსენებთ ყველას ამას. მე ასე მინდა რომ სულ უნდა დაგაგის დავესახო, სულ უნდა დაგაგის მშვენიერო ქუთაისო, სავარდლო და სამაისო, მიმყოფილა შენი მავნე გულზე კანი ვინ უნდა გისო, შენი ციხე და. ერთ პირველ ჯერ სისხლით გარაბანი, მიწას არ ვინ გაასწორე ერთ დროს მტკიცე აქვოვანი, თავს დაყურებ, ავოხლებოს, სევდი და ეტლით რომ ივსებ გულს, ვერ ავხედე ავუღელვად შარდახს, ერთ დღეს გათქმს და დინებულს. თავმოვწონიეს ფაზისი, სახე მსვლილი დღეს რიონი, გამუდმებით რას ბუმბუტებს, გარასული დღის მომგონი, აღელვდება ოქროს კრავი, ვითქვანება რა უძრავი, მის მრისხანე ზვირთებზედაც არგო მცირად მომცურავში გიაზო ნელი ნებით, არ შემთველი თავისი ნებით, მედეიას მომპარავი მედეიას მანქანებით, გარბის ჩვენგან არემარე ცერემნით ირწვის არემარე და შავ ზღვასვე შენ გაგადებ ჩემი ცოდვა მიიბარე, მაგრამ ჩემო ქუთაისო სავარდო და საყვარლისო მოთმინება, მოთმინება, გული შენით არა ისო. მოდი ქუთაის და ქუთათურებს გაუმარჯოს. რახან ფუძე ჩვენი გვარისა აქედან არის დაგვეშობილი და ვენაცვალე ჩვენი გვარის ფუძეს და იმ სიყვარულს, რომელმაც დღეს ჩვენს ყველა აქ მოგვიყარა თავი, აქ შეგვყარა და დღეს არის უდიეთის ბედნიერი დღე, რომ სულ ყველა დიდი სიყვარულით, სიტმათით ვულოცავთ ერთმანეთს და ასე ვამბობ, მინდა ჩემი ექსპრომტივი დავამატო ეხლა, რომ საამალმოა ჩვენი შეხვედრა, ზედ სიყვარულიც თანდართულია. როგორც ამბობენ ძირძველი გვარი, იმ დიდ ქალაქში ქუთათურია. ქუთათურებს გაუმარ! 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 მაგრამ ერთი რამ არის, ჩვენი გვარი, ჩვენი გვარის წარმოშობა უპირველეს ყოვლისა არის ხონიდან. ეგ არის ივან დიდი. მეორე არის წყალტუბო ჩუნეში. ჩუნეში ცხოვრობენ ქუთათელაძეები და ლორთქიფანიძეები. და ძალიან ცნობილი სოფელია და ცნობილია ამ გვარით. რაც შეეხება ქუთაისს. ქუთაისს შემდეგ განშტოება, უბრალოდ ქუთაისს რასაკვირველია, ძალიან ბევრია ჩვენი გვარი ქუთაისში და საქართველო იმდენად პატარაა, ქუთათელაძეები ცხოვრობენ არა მარტო ხონში, წყალტუბოში, ქუთაისში, არამედ არიან საჩხირეში, აი გურიაში, სამეგრელოში და სხვადასხვა კუთხეში. ამით არაფერი არ შავდება, პირიქით. ღმერთმა ჩვენი გვარი ამრავლოს საქართველოს ყველა კუთხეში და იყოს წარმატებული. აი ეს არის მთავარი. გაუმარჯოს ქუთაისს, საერთოდ იმერეთს გაუმარჯოს ფუძეს ჩვენი გვარისას. მადლობ. გაიარე ბატონო ვერც ამერიკელი ჩონი, ვერც გერმანელი კაცი, ვერც ფრანგი ჟანი, მე ქართველ კაცს, რომელსაც 3000 წლოვანი სახელმწიფოების ისტორია მაქვს, ვერ მასწავლის კულტურას და ვერ მასწავლის რბეობას. შეიძლება ასფალტის ქარხანა, ასფალტის დაგება მასწავლონ, მაგრამ მაგას ვერ მასწავლიან. ამიტომ მაგარი რომ ტყეში დარბოდნენ უბედო ცხენებზე და შაღლებს ეძებდნენ უშალოდ, თუ გენდერულ სიტუაციაზე მივა საუბარი, ჩვენ მაშინ ხანი მეფედ ვყავდით. და ეს ხალხი ჩვენ დღეს გვედეებიან. არ მინდა რომ მაგიდასთან გავიმეორო ერთსქესიანობას და მამაძალობას და არაფერი არ გამოუვალთ. ამიტომ ვინც ყველაზე უფრო მეტად ამის წინაშე ხმა უნდა გამოიგოს და ერი უნდა დადგეს მის გარშემო, ეს ჩვენი წმინდა მამები არიან. თქვენ შემოგარგოთ ჩემი თავი, მინდა რომ თქვენი სამართლიანი შევთავაზო საზოგადოებას. თქვენ გერწმუნეთ დღეს ყველაზე უდიდესი სიტყვა, თქვენი სიტყვით და თქვენი სიყვარულით აი ამ კოშმარის წინააღმდეგ. ამიტომ მრევლი გვერდში დაგიდგებათ, კაცურად და ვაჟკაცურად აკეთებთ. მადლობა მინდა გითხრა ჩვენი გვარის კურდღელისათვის. თქვენი ოჯახები, თქვენი სიტყვით და თქვენი სიყვარულით ღმერთმა დიდ ხელს გავსოსნოთ. თქვენ.. ცადებით ის რომ პირები სასულიერო პირები უფრო სწორად, ვინც დღეს ჩვენს ეს წმინდანის მოქმედებით თავში უნდა შემოდგეს ამ მამაძვალობის და ეს აღკვეთისა. თქვენ უნდა გათვალიეროთ. თქვენ დალოცოთ, დალოცვით და კარგად იყავ. დალოცოთ ჩემო რაღაც ხალხო, ჩვენი წმინდა მამები. ბატონო ბადრი, რამდენები ვართ თქვენი ძალიან თქვენ შემოგვიყვეთ. ერთად არის, ვერავინ კარგად თქვენ ნამდვილად მეგობრებო, ესე იგი მიხაილოვიჩმა ბატონო ვანომ ძალიან კარგი სადერძალო შესვა, ჩვენი მამაოების სადერძალო დარია და საერთოდ აბიანი ადამიანების, რომლებიც იმას ატარებენ და იმ გზაზე გვაყენებენ ჩვენ, რასაც სიმართლე ქვია და რასაც მადლი ქვია და მე უბრალოდ წარმოგიდგენთ, ძალიან გთხოვთ მომისმინეთ რა, წარმოგიდგენთ ამ სამ ადამიანს, მამა ისიდორე დეკანოზი ქუთაისის გაენათის ეპარქიიდან, მამა იოანე ქუთაისის გაენათის ეპარქიიდან და მამა ხრედიოსი ქარელის დამასხეულიდან, დერ-მონაზონია, მონასტრის წინამძღოლია და მამა ისიდორე კიდო ქუთაისში დიდი ორი ტაძრის წინამძღოლია. ერთი წადრის მამა ისიდორედან დავიწყე მე მოღვაწეობა, ასე რომ ვთქვა, იმას, რასაც ქვია, რასაც სულიერი ცხოვრება ქვია და ჩვენ ერთად აღვადგინეთ ძალიან ლამაზი, უძველესი ტაძარი ვანისჭალაში, მექვენაში, ხვამლისძირში და იქ მამა ისიდორე წინამძღოლი ვზადდება. მამა ხრედიოსი ჩვენი მეგობარი, ჩემი ოჯახის ახლობელი და ძალიან ჩვენი ეპარქიის ახლობელი კიდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემო კარგებო, ჩემო ქუთათელაძეებო, მე მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი, მამა იოანე, რომელიც აი ჩვენ რო გვაქვს ჩანაფიქრი პირველ დღეს ჩვენ როდესაც შევიკრიბეთ წყალტუბოში და იქ მე პატარა ვისაუბრე, იქ ვთქვი, რომ გვარი უნდა დაილოცოს, დროშა უნდა გაკეთეს, ხატი უნდა გაკეთეს, გერბი უნდა გაკეთეს და ტაძარი უნდა აღვადგინოთ და აღვაგდოთ ის აღდგენას იმას ვიძახი, რომ ქუთათელაძეები შეკავშირდნენ და აღიდგეს იმ დიდი სიყვარული და იმ დიდი გრძნობა, რასაც ქუთათელაძეების სიყვარული ქვია და მამა მე ასე მოიაზრება ჩვენი ეპარქიის სიყვარულიდან გამომდინარე, ასე მოიაზრება, რომ ტაძარს, რომელსაც ჩვენ ქუთაისში ავაგებთ, ტაძარი, რომელიც უნდა აიგოს ქალაქ ქუთაისში, იმიტომ რომ ისტორია ჩვენ ბატონი მამუკა დამეთანხმება ქუთაისი წყალტუბოდან, მაგრამ ჩვენი ბატონმა მამუკამ დაარიგა ის პატარა ამონარიდები, უბრალოდ ამ ქსეროქსებული დარჩა ქუთაისში და ვერ წამოვიღეთ სადაურობის წარმომავლობის ამბავში, რომ ჩვენ გვარი ქუთათელაძეები ქუთაისიდან იღებთ სათავეს. და რა ვიცი, ჩემი აზრი ის ასეთია და უმრავლესობის, რომ ქუთაისში ავაგოთ ტაძარი ქუთათელაძეების საგვარეულო. ქუთათელაძეების სახელობის იქნება მთავარანგელოზის იმის ივერი ღვთისმშობლის, მაგრამ იქნება ქუთათელაძეების სახელზე აგებული და რა ვიცი, ყველას აზრი გვაინტერესებს. მერე ამაზე კიდე ვისაუბრებ და მამა იოანე იქნება იქ იმ ტაძარს ჩაუდგება და ჩაუდგება ამ ქუთათელაძეების ამბავს სათავეში. გაგლოცოთ მამაებო, ყველაფერი გაგაძლიეროთ და მადლობა თქვენი გვერდში გონისთვის. რაც ეს მოძრაობა დაიწყო, ეს ხალხი სულ გვერდშია, ჩვენ გვერდში. გავლოცოთ ჩვენი მამები, ერთად გავლოცოთ მამები. ერთობი ურთიერთად ერთობი გაღიარებდი და დღევანდელი დღე არის სიყვარულისა, ჩვენი ერთობისა, ქუთათელაძეებისა და აი ერთმა გაგლოცოთ, ვახაროთ უფალმა ღმერთმა ჩვენ ირაკლის გვერდში წამოვედით დღეს, ყველა ჩვენ გვერდში წამოვედით და აი ირაკლიდანვე ძალიან ბევრი გავიცანით ქუთათელაძეები და ერთმა გაგლოცოთ და გახაროთ როგორც ეს გახარებულებს ვართ, აი ასე იყავით ყოველთვის, გაიხარეთ ისეც. მადლობა. პატარა ექსკურსია მინდა მოვუყვე რაღაც ის ურთიერთობა მართალია რომ ქუთათელაძეები ჩვენ ცოტა ძალიან ბევრი ვიცნობთ, მაგრამ ჩვენ არც ერთი არა ვართ ქუთათელაძეები, ეს საერთოდ არ ვსაუბრობ, ამის გარდა კიდე ბევრი უამრავი მოძღვარი არის, ვინც ირაკლი ქუთათელაძეს ირგვლივ არის. და მე მგონი ყოველი ადამიანი თანამშრომლობაში როგორი ენერგიული არის ეს ადამიანი და როგორ გაგვაერთიანებს. ეს შემთხვევით არ ხდება ადამიანზე, როდესაც მადლი გამოეფუფება. რამოდენიმე ეპარქიას არის ეს ადამიანი და სრულიად მთლიანად ჩვენ დედა ეკლესიაში გაუღალავად შრომობს და გასვერწმობდა ბატონი დავითი, რომელიც გარდაცვლილი არის და აი აქ ჩვენს გვერდით არ არის უკვე წელიწადია ის რაც გარდაიცვალა დანაშაული ცალკე უბრალოდ მე მინდა ერთი რამ რომ აი როგორი ძალმოსილება აქვს უფალს. არა ხარ ქუთათელაძე, მაგრამ ქუთათელაძეებში ხარ. და ერთმა ადამიანმა მე რაც დავინახე ირაკლიში, ერთმა ადამიანმა გააკეთა ის, რასაც მე მგონი 30 წელზე მეტია ამ ერთობას ვცდილობდით, ხო? ხო არ მეშლება. და ამ ადამიანმა შეძლო იმით, რომ უფალზე მინდობით, უფლის სიყვარულით. და მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა ირაკლის, მადლობა მინდა გითხრათ ყოველივე თქვენთაგან ჩვენი მეგზურობისათვის და ჩვენც გვიგულეთ თქვენს გვერდით. ჩვენ როდესაც წინვალზე ვდგევართ, ქუთათელაძეებს ყველა სახელები არ ვიცით, მაგრამ მე გვარს მთლიანად ვიხსენიებთ, ვინც მართლმადიდებლები ხართ. გაგლოცოთ უფალმა გაგახაროთ, ერთობა არ მოგიშალეთ. უმთავრესი რაც არის, ჩვენი პრობლემა რაში მდგომარეობს ზოგადად ადამიანების, გვიჭირს მოსმენა. ყველას გვაქვს ჩვენი აზრი, უბრალოდ მოსმენა გვიჭირს. ერთმანეთს მოусმინოთ, მოვეფეროთ და მეტი სხვა არაფერი არ არის გასაყოფი. ხო მამა ივანე ხო დავითანხმებით თქვენ დღეს თქვენ ამგვარის ასე ვთქვათ წინამძღოლი იქნებით ტაძრის, ასე არის გადაწყვეტილი. ესე არის და თქვენც რაღაც ბორცნობას თქვენც აგერ მივართავთ ამ საგვარეულოს, რომელიც უნდა ჩაიბაროთ ასე ტაძარში. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ჩვენი დალოცვისათვის, დიდება და მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ ეს დღე შედგა. ძალიან ბრძოლი გადაწყვეტილება მიიღო პატრიარქმა, როცა ეს ერთ-ერთი გვარის დალოცვებზე მიიღო გადაწყვეტილება და დააკავშირა ეს ადამიანები ერთმანეთს და გაკავშირა თქვენ, რომლებიც არ იცნობდით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბედნიერები ხართ, თვითონ თქვენი ოჯახი გაამრავლოს, გაახაროს, მადლი მიცეს ღმერთმა და ამ თქვენ სიყვარულში მადლობა ღმერთს, რომ მე შემოვედი მისი ნებით, მისი წყალობით და ამ დიდ საქმეს, როდესაც ჩაეყრება საფუძველი ტაძრის შენებას, ჩემთვის დიდი პატივიც იქნება, დიდი პასუხისმგებლობაც იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ როგორც დღეს არის ერთობა, ასე ერთობით სიყვარულით ღვთის სადიდებლად გავაკეთებთ ყველაფერს. ღმერთმა დაგლოცოს და მადლი და წყალობა რომ გვეგოთ ამაზე წინ. მე მგონი ყველამ შესვა ეს საგრძელო, არა? ეხლა ბატონო ირაკლი, ეხლა ვიტყვი ამ საგრძელოს და მერე მიკროფონს თქვენ გამოგიზარდ და ალავერდს გადავალ ბატონ პატრიცას. როგორც წესია. ეს საგრძელო რო არ შესვა, უკმარისობი გრძნობა გამყვება ალბათ როცა ეს საქმე დამთავრდება, როცა აქედან წავალ. ამ საგრძელოს მე ღმერთს ვსვამ, იმიტომ რომ კეთს ვიხრი იმ დიდი ქართველების წინაშე, ვინც ჩვენი ქვეყანა დიდი რუდუნებით, შრომით, ოფლით, სისხლით ჩვენამდე მოიტანა. ზოგს ტყვიით გაუსწორდნენ, ზოგი სამშობლოდან გადაყარეს, გარეკეს, უფრო სწორად, ცოტა ცუდი ვულგარული გამოთქვაა, მაგრამ გააძევეს. ზოგს პოლიტიკურად გაუსწორდნენ და ზოგს ფიზიკურად. ისტორია მეორდება, იგივე მეორდება დღესაც. ხო არ გონიათ რომ დღეს არ არის ეს გამოწვევები და უკეთეს მდგომარეობაში ვართ. თავს ვატყუებთ უბრალოდ. მე არ მინდა თავი მოვიტყო, იმიტომ რომ მე აზრი შეიძლება წამაღალი კაცი ვიყო იმ ქვეყანას, მაგრამ ჩემი სიცოცხლე და სიყვარულები მრჩება აქ. და ამაზე ვფიქრობ, რომ ხვარამდელი საქართველო მას როგორი იქნება მეთქი. ისე ცოტა მიწა გვაქვს დასამარხად არ ყოფნის. ისე ცოტა ღვინო გვაქვს საჭაშიკედ არ ყოფნის. ისე ცოტა ზეცა გვაქვს ასაფრელად არ ყოფნის. ცოტა ნიჭი რომ მოგვცა ერთმანეთის გატანის დაინგრევა ყველა მზე ორგუნის და სატანის. აი ეს გვაკლია ქართველებს. და ამიტომ დავესეცხები ჩემს ლამაზ პოეტებს და ერთ ლექსს წაგიკითხავთ, რომელშიც ყველაფერია თქმული. მას თქვენ ფიქრობთ, რომ არ ყოლია მტერი რუსთაველს? არ გაქცევია სამშობლოდან სულთან ქუთაველს. და მარტოოდენ უიმედო ტრფობის ბრალია, რომ ამ ქართველმა უცვლელში სული დალია. იქნებ ტრფიანმა გადახვეწა ყველა მელექსე. თეიმურაზი არჩიულ მეფე ვახტანგ მეექვსე. სამასულხანი გაახფირა ბერის კამაში. თავშესაფარი დაუკარგა მესიქ გამაშილს. მამულს მოსდაცა სამუდამოდ გურამი და ბარათაშვილს ამოხატა წვრი შიმშილი. იქნებ ტრფიანმა ჭავჭავაძეს ესურა ტყვია და ან მაჩაბელს გაუწოდა ხელი სამიძე. ან იმას იქნებ სიყვარული ქვია სახელად, რამაც შეშალა მთის არწივი მოჩხურ არიზე. არა ქართველსა როდის არის ასე იოლი. თვითმფრინველობაა ჩვენში დიდი საქმის დაწყება. სარკმელს გააღებს გულამ რაული გალაქტიონი და ქვაფენიზე შურდულივი დაინარცხება. რუსი გონია დადგუნდეს ენა. ვერ მოესწრებით არა და ვერა. მეფე ერეკლე ხომ არ გონივართ? დახმება მოგცეთ არა და ვერა. შოთა რომ არა. ტატო რომ არა, ვაჟა რომ არა, კიდევ რომ არა. ესენი რო ეხლა კი დროა სულმარობა. კვლავ დაიგუბო საქართველომა. ირიჟაჟებს დინამო წრიალა ტოროლაცაც შეასყდება იარად, მიწიანად, შირიმიანად, ციანად, საქართველო ყვავის ყველაფრიანად. ნაკუწ კი არა, გაუმარჯვებს ჩვენ ქვეყანას მთლიანად. ჩვენ ქვეყანას უცხო ქვეყნის კი არა, გაუმარჯვებს საქართველოს მოთმინების ფიალას. გაუმარჯოს ჩემო მეგობრებო, ვთქვათ, შესაძლოა ადამიანს. გაუმარჯოს მეგობრებო. ჩვენი ერი, ჩვენი ხალხი, თავისი ცხოვრების წესი, თავისი ისტორიით მოდის ჩვენ ძელთა აღმოცენება. და გვაქვს ისტორია ძალიან დიდი. ამიტომ მართალი ბრძანათ ამან. შეიძლება ვიღაცას რაღაცაში ანგარიში გაუწიო, შეიძლება ვიღაცას მოეფერო, მაგრამ ის რომ ჩვენ მონები ვერ ვიქნებით, დამთავრდა მონობა. უკვე არის 21 საუკუნე. ამიტომ ქართველმა კაცმა უნდა იცხოვროს დღეს ცივილიზებულ სამყაროში ისე, როგორც შეშველის ცივილიზებულ სამყაროში. და ჩვენც მე მგონი ვაგრძელებთ რაღაცას ამგვარს. ჩვენ ზერს გავუმართეთ. ახლა ვინც ისტორია იცის, ჩვენ წელთა აღრიცხვამდე აი სუფრასადა ვარ და თამადა ძეგლი დგას სიონის ქუჩაზე. ეს არის ვანში ნაპოვნი სკულპტურული კომპოზიცია ჩვენი წელთა აღრიცხვის მეშვიდე საუკუნიდან. ჩემო კარგებო, ასეთი ქანდაკებები, ასეთი სკულპტურები. რომელიც იყო და არის ჩვენი წელთაღრიცხვამდე მეშვიდე საუკუნე, ერებს ასეთი რაღაცეები იშვიათად არ არის ძიძზე ჩამოსაყრელი ერები და ამათ შორის არის ქართული ერები. მოდით ჩვენს ქვეყანას გავუმატოთ თავისი დამწერლობით, თავისი ლიტერატურით, თავისი ისტორიით, ტაძრებით. მართალია, ჩვენ დიდი ისტორია არ გვქონია ძეგლების მშენებლობის, მაგრამ ჩვენ გვქონდა საეკელესიო, სატაძრო მშენებლობის დიდი ისტორია და მაგ ტაძრებზე გამოსახულია გორელიეფები, ბარელიეფები, დეკორი და ასე და ასე. ასეთები არის საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში და მათ შორის თბილისში. მაგალითად შეიძლება აიღო კაცმა ლაჩის ხატის გაზრდილი. ჩვენს ერთს გავუმატოს თავისი ისტორია. ღმერთო და ღმერთი არ გაწირავს საქართველოს. ჩვენ აქამდე მოვდივართ და ვივლით კიდეც. გაუმარჯოს საქართველოს. კიდევ და კიდევ მოგესალმებით, გეფერებით, მაგრად და კარგად ვუყროთ რა და მთელი გულით და სულით ჩვენს ახალი თაობა ვინც ვართ თქვენ გვერდით გვგულეთ ყოველთვის და რა ვიცი ერთმანეთს სიყვარულით, სიკეთით და რა ვიცი ჩახუტებით და მოფენებით ყოფილიყავით რა, გაიხარეთ, დაგმოსავთ და გაგეგზენებთ ყველას რა, ჩვენ გვარს გაუმარჯოს, ჩვენ ჯიშს გაუმარჯოს და მაგრად და კარგად ვიყოთ. გენაცვალეთ, გეფერებით სულ ყველას. ბოდიში. ამბავი ჯადოსნური სიტყვის სამგრძელო მინდა რომ შეხვდა ასეთ. მადლობა უფალს, რომ შეხვდა სამყარო. მადლობა ჩემ მშობლებს, რომ მე გამაჩინე. მადლობა ჩემს აღზრდელებს, რომ მომცა სწავლა განათლება. მადლობა იმ კაცს, ვინც დაითქვა და პირველი ქუთათელაძე იყო ამ ქვეყანაზე. მადლობა იმ ქალბატონს, ვინც შობა პირველი ქუთათელაძე. იმ ქალბატონს მადლობა. მადლობა იმათ და ხსოვნა არ დავიწყება, ვინც აქამდე ჩვენი გვარი მოიტანა. მადლობა იმათ, თქვენი სახე ჩემო საყვარელო ხალხო, ვინც დღეს ჩვენ გვარს ატარებს. და წინასწარ მადლობა იმათ, ვინც ჩვენ გვარს 3000 წელიწადს იქეთ გადაიტანს. ბოდიში იმათ. ბოდიში ჩემ მშობლებს. ბოდიში უფალს, რამე თუ ისე ვერ გავაკეთე ბატონო პადრი, როგორც საჭირო იყო. ბოდიში ჩემ მშობლებს, თუ გული ვატკინე ოდესმე. ბოდიში ჩემ მეგობრებს, ნებწრით თუ უნებლიეთ რაიმე შემეშალა და ისე ვერ გავაკეთე, როგორც უნდა გამეკეთებინა. ბოდიში ჩემ შვილებს, ჩემს მეუღლეს თუ ისე ვერ მოვიგეს, როგორც უნდა მოქცეულიყო. ბოდიში ყველა იმას, ვინც ნებწრით თუ უნებლიეთ ამ თანამშრომლისათვის მიწეილებია. ყოველთვის იმას ვცდილობდი, რომ დამეტოქსა ხანდახან, ბევრჯერ დამიტოქსა თანამშრომელი, მაგრამ ვცდილობდი, რომ საღამოს წყენა სახლში არ გამეტანებია. მერე დავუძახებდი და მოვეფერებოდი, რომ ასია სახლში წყენა არ უნდა გაატანო. ეს არის მთავარი. ბოდიში იმათ, ვისთვისაც შეიძლება ნებით თუ უნებლიეთ მიწეილებია. დანარჩენი ჩემო ლამაზო ხალხო, სანამ ეს ორი ჯადოსნური სიტყვა იარსებებს, მანამდე მინდა გფარავდეთ უფალი, თქვენ, თქვენს ოჯახებს, თქვენ შვილებს, თქვენს შთამომავლობას და თქვენს მემკვიდრეებს. ღმერთმა დაგლოცოთ, უფალი იყოს თქვენი მფარველი და გაგიმარჯვოთ ჩემო ლამაზო ქუთათურებო. საქართველოს ენციკლოპედიაში, ენციკლოპედია თბილისში არიან და ვინ არიან ეს პიროვნებები? ანზორ ქუთათელაძე, აპოლონ ქუთათელაძე, იუელ ქუთათელაძე, კალე ქუთათელაძე, თინათინ ქუთათელაძე. კი ბატონო. ალექსანდრე ქუთათელაძე, გურამ ქუთათელაძე, ალექსანდრე ქუთათელაძე. კი, პირისპირ წიგნის ავტორი. ალექსანდრე და. მათ შორის თქვენი მონამორჩილი მეც კი ვარ სიაში და მწვენია, წითლდები. შემომარგებო თითოეულ პიროვნებას ამ ქუთათელაძეს, აი თუნდაც დავიწყოთ აპოლონ ქუთათელაძე. უნიკალური პიროვნება. თავის შემოქმედებით, ღვაწლით, უბრალოდ ცხოვრებისეული წესი. აპოლონი იყო კაცი, რომელმაც საქართველოს გადაუშალა სამხატვრო აკადემია. საერთოდ უნდადაც სამხატვრო აკადემიის დახურვა. რა საჭიროაო? კიევში არისო, პეტერბურგში არისო, მოსკოვში არისო და რა საჭირო არისო? თბილისში იყო სამხატვრო აკადემია. როცა ფურცევა ჩამოვიდა თბილისში, პოლიტბიუროს წევრი იყო და ჩამოყვა მთელი დელეგაცია, ბატონმა აპოლონმა სამხატვრო აკადემიაში დაახვედრა ახალი კორპუსი აშენებული და კერამიკის სახელოსნო უზარმაზარი მცხეთაში. გადაირია თამი. როგორ კაცო? ჩვენო ვფიქრობდით რა, ხალხს ისე უნდაო ესა და ისა და მარტინ აპოლონი იყო ძალიან დიდი დიპლომატი. არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილა და უდიდეს პატივსცემია. და დატოვეს აკადემია. ასე შეინარჩუნა აკადემია. ავიღოთ თუნდაც აი იუელ ქუთათელაძე. ეს იყო ჩემო კარგებო, მე აღარ ინფორმაციის ის უბრალოდ ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ ქუთათელაძეებმა. იყო ფარმაკოლოგიური სკოლის ფუძემდებელი საქართველოში. ფარმაკოლოგიური ინსტიტუტი, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს თბილისში, იუელ ქუთათელაძის სახელს ატარებს. ეს კაცი იყო ფუძემდებელი ამის და იყო დიდი აკადემიკოსი. კალე ქუთათელაძე. დიდი მეცნიერი, ქიმიკოსი, ყველაფერი და მერე ერთი რამ მინდა ვთქვა. აქ ამათთან ერთად არიან შემოქმედი ხალხი. ხიტა ქუთათელაძე, გურამ ქუთათელაძე. ქუთათელაძეების გვარში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხატვარი. და ხიტა ქუთათელაძე გახდათ აპოლონის შვილი, ბატონი. შემდეგ კიდევ ერთი. ხო, კიდევ ერთი მინდა გითხრათ. არაჩვეულებრივი რეჟისორი იყო და პიროვნება ანზორ ქუთათელაძე, რომელიც ხელმძღვანელობდა მარჯანიშვილის თეატრს, რუსთავის თეატრს და იყო თეატრის კავშირის თავმჯდომარე. რაც შეეხება ახლა სხვა რაღაც უნდა ვთქვა. ბატონო ბადრი, ერთი გამოგჭათ კიდე, ყველა ჩამოთვლილი გაქვს მაგის გიორგი ნიკოლოზიძე ქუთათელაძე, რომელიც ამიერკავკასიის სარდლის პირველი მოადგილე და მეცხრე კორპუსის გიორგი ნიკოლოზიძე ქუთათელაძე იყო სამი რომბის მფლობელი. მაგას მე გიორგის უკტამყოფა გავაკეთე როცა ვიყავი ქალაქის კულტურაში, იყო ნოდარ ქუთათელაძის მამა და 37-ში დახვრიტეს. ცხოვრობდნენ პეროვსკაიას ქუჩაზე და ის სახლი მერე მთელი ისტორიებია. რაც შეეხება ახლა შემდეგ ქუთათელაძეებს. უცნაურია 24 წელს მოხდა ასეთი რაღაც. პატრიოტი რამოდენიმე ქართველი 12 წაიყვანეს მოტყუებით ვაკის პარკისკენ. და ახლა სადაც არის უცხო ენათა ინსტიტუტი, იმის წინ 12-ვე დახვრიტეს. აქ იყო კოტე აფხაზი და სხვები და მათ შორის იყო ალექსანდრე ქუთათელაძე, რომელიც გახდათ ექიმი ხალხო. ექიმი, ესეც დახვრიტეს. ახლა იქ გაკეთდა მემორიალი და ეს ხალხი არის უკმაყოფილო. არიან კიდე სხვა ქუთათელაძეები, რომლებმაც ძალიან დიდი კვალი დააჩინეს ქართულ ყოფაში, ისტორიაში, შეიტანეს ძალიან დიდი წვლილი. უბრალოდ ცოტა მეუხერხულობა, ვიმდენ უნდა ვილაპარაკო ახლა ამაზე, ყველაზე რომ მოყვე ყველაფერი. გენერლები არ დაგავიწყდეთ. გენერლები იყვნენ, კაცო, გენერლები იყვნენ და ემსახურებოდნენ ქართულ საქმეს და სხვათა შორის, ჩემო მერაბ, ამ გენერლებში უფრო მეტად იყო ექიმები.. ინტელიგენციის წარმომადგენლები. ასეთი ხალხი იყო ქუთათელაძეები. და ერთი რამ, როცა აი აპოლონზე ვთქვი და აპოლონი იყო დიპლომატი, უცნაური კაცი, ყონელი, ივან დიდელი და არ შემიძლია არ ვთქვა მისი უფროსი ვაჟი, არაჩვეულებრივი პიროვნება ტარიელ ქუთათელაძე. გამოჩენილი არქიტექტორი და სამხატვრო აკადემიაში გახდა არქიტექტურის კათედრის გამგებელი. და სხვებისგან დღეს სამხატვრო აკადემიას განაგებს, დღეს ვერ მოვიდა ჩვენი ძმა და მეგობარი ყარამან ქუთათელაძე, რომელიც არის უმცროსი შვილი აპოლონ ქუთათელაძის. ყავს ზდანევიჩიდან და 1000 რაღაცეები. მოდი ამ ხალხს გავუმარჯვეს ყველაზე. შესაბამისი ლამაზი მემრიელი მესინიერები, ხელოვნები, სიყვარულის მხედართმთავრები, სასულიერო პირები. აი იყო ქუთათელაძეების ხელოვნება, სასულიერო პირები და სამხედრო საქმე. კვლავ გაგრძელებული იყოს. მოვიგონოთ ის ხალხი, ჩემო მეგობრებო. მოვიგონოთ. მოვიგონოთ ის ქუთათელაძეები. სიყვარული რომ არა ამ ქვეყანას ყველაფერს აზრით დაკარგულია. მაგრამ ერთხელ უცხვე და დახრა თავის ეშხით, თავის ფეხით, თავის ღირებით მოვიდა. არც პატრები მოყვებოდნენ და არც თანამგზავრები. მოვიდა და შემომიღო უმალ არე ვინ არის დანარჯუნია, არც კი უნდა გამხედა. სიყვარული ოდით გარმე ქვია თურმე სახელად. გესტუმრება სამას მიწლობ, მთლად ცხოვრება ჭირდება. ყველას უჭის მასთან ბრძოლა, შეყმა და შეჯიდება, მაგრამ ეს ვარ რაც მშვენი, ვერ მშვენი არ მესვენი, მაინც მასთან მირჩენია, მაინც ვეღარ ვეშვენი. მოდი თქვენ სიყვარულს გაუმარჯოს, ჩემო ლამაზ ხალხო. ტვირმა არ გვიწმინდა და ცოტა ხნით ბედი შენ არ გებუდება. სიყვარულზე მონადრემულ შენ ქალაქში ერთხელ მაინც გაგივლია. ეს არის დიდი სირცხვილი სიგნახესა და სილაჩნეს, როდესაც კაცი ამან ფირს ენას და სიტყვას მიაჩვენს. დედაზე უფრო ძვირფასი ვინ გყავთ რა გაგაჩნიათ? დედა ქართველი ვაჟკაცის სალოცავი და ხატია. თუ ეს ცხოვრება უაზრო ფიქრ და გონებას აგინებთ, დედას რას ერჩით რა გინდათ? ისინი ლანძღეთ აგინეთ, ვინც მართლაც მოზის შვილია ქვეყანა ფეხზე კიდია, დგანან მსოფლიო ბირჟაზე და საქართველოს ხიდია. ვინც ოცნებები წაგართვათ, დაგტოვათ ქუჩის ავარა, ვის თქვენი ხმალინდელი დღე მოკლა და დაასაბარა. ვინც ცხოვრობს გრიალ-გრიალად, ქვეყანა კი დააქცია, ვინც ბევრის დედა და შვილი მართლაც ბოზებად აქცია. აგინეთ ქვეყნის გამყიდველს, მოღალატეს და გარეწარს, ვინც 9 მარტსა და 9 აპრილს სიკვდილის ყალო გალეწა, ვინც ჩვენი გოგო ბიჭები ნიჩბით აჩეხა აწამა, ვინ დღესაც მახვილის ნაცვლად ხელში გაჩეჩებს აწამავს. თორემ რა სახელს მოიხვეშ საკუთარ დედის გინებით, მაშინ სამშობლოს სული უჭირავს კბილებით. მოდი დედას და დედასამშობლოს გაუმარ! თქვენ შემოგერეთ, თავს შევსვათ ეს სადიძებო. მან კითხოს ვინა ხარო უპასუხე რომ ცოტა ხარ არც იქ არ ვისი ამას თვითონ მიგითხოდება ჩემი ქუთაისი უპასუხე რომ ცოტა ხარ არც იქ არ ვისი ამას თვითონ მიგიხდება ჩემი ქუთაისი ქუთაისი ქალაქია იგუზვის ამას თვითონ მიგითხდება ჩემი ქუთაისი უპასუხე რომ სულ სხვა არც კი უხარ ვისი ამას თვითონ მიგითხდება ჩემი ქუთაისი ქუთაისი ქალაქია ინდუსტრიის შენებელი ძალაუფლების მხარე არის მისი დამამშვენებელი. გვარია ის გვარი, ვიც ჩვენ მოგვცა სიცოცხლე, ვინც მოგვცა ის საშუალება, რომ ვთქვათ, ვინა ვარ დღეს, ჩვენ ქუთათელაძეები ვართ და მეტები ჩვენი ქუთათელაძეები არ არიან და ეხლა ამას კიდევ მინდა მოვაბოლო ირაკლი გარბის შორს გარბის, მაგრამ მოი მინდა წათვაგზა იმ ხალხის დავდიო, ვინც ჩვენ გვაერთიანებს, იმას აკეთებს ყველაფერს, რომ ქუთათელაძეები ერთმანეთს შევხვდეთ. დღეს მე აქ ვარ, იმიტომ რომ მამამ მუთქვა ჩემს ამხანას ძმაკაცს, რომ ქუთათელაძეები იკრიბებიან თბილისშიო და შენ სადა ხარო, შენ იქ არა ხარო? მეთქი არ ვიცი საერთოდ საიდან მოვიდა ეგ ამბავი თქო და ასე რომ მამაოს დაურეკე, აი ტელეფონი მომცა და დაურეკე, არც ვიტყვი მამაო თუ ვინ არის. დღეს მოვდივარ ტაძარში. ტაძარში მოვედი, ირაკლი ვინ არის მეთქი და ეხლა გვარს ვერ დავასახელებ ირაკლი ქუთათელაძე. შენ და ის ირაკლი ქუთათელაძე ეხლა საუბრობს და უყურადღებოდ არის. მოვდივარ და რაღაცა ვეუბნები რაღაცა ესა ისა მე ვფიქრობ მოკლედ რა ველაპარაკებ არაერთხელ და თაღას ვირიცხავ მე და ირაკლის დელაპარაკებ. ხო და ვერ გავეგე ეგ და იმ ყველა ხალხს გაუმარჯოს ვინც ჩვენ გვაერთიანებს. გიორგი ჭეიშვილს გაუმარჯოს რომელიც ეხლა მოსკოვშია. ნაღი ქართველი, ის ქართველი რომელიც გულით და სულით არის აქ, ჩვენთან არის და ყველას ეფერე მასულში გაგოში. ყველა ქართველი უყვარს ესეთი ადამიანი. გაუმარჯოს იმ ყველა ხალხს ქართველს, ვინც იქედან არის და საქართველოს შესწვლის იმისთვის, რომ დაბრუნდეს და აქ თავის ცხოვრება გააგრძელოს და შემოიტანოს სიკეთე საქართველოში. ყველა ქართველებს გაუმარჯოს. მეგობარი, ჩემი სულის ნაწილია. ღმერთო, ღმერთო, იგი დიდხანს მიცოცხლე. თან ხვედრები ისე ჩაწნულია, უიმისოდ აღარაა სიცოცხლე. თუ მეგობარ ჩემი გული დაჭირდება, უღოღმაროდ გავიღებ. რათუ ჩემ თავს დაადგება გაჭირვება, იგი ზმის გულს მამას დაავიღებ. მოდი ამ მეგობრობას გაუმარჯოს ბატონო პატრი. ყველა ჩვენს საძმოს, სამეგობროს, განურჩევლად გვარისა, ენისა, სქესისა, ყველას გაუმარჯოს მშვიდად მეგობრობას სიტყვა და სიყვარული ცურია და ურა. დაულოცოთ სულოვან. ჩემო ლამაზ ხალხო. ტან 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 სტეფანე ტელეფონიდან თავი სტეფანე. მუსიკის ფონზე. თემური ქუთათელაძე, ირაკლი ქუთათელაძე, მამუკა ქუთათელაძე, ნუგზარი ქუთათელაძე, სოფო ქუთათელაძე, მეორე სოფო ქუთათელაძე, რუსთავი, ნიკა ქუთათელაძე, ერთი წუთით და მერე. ნიკას ვერ ვხედავ. ყველა მობრძანდით, მობრძანდით, გამობრძანდით. ძალიან გთხოვთ, ახლა ყველამ უნდა მოისმინოთ მე რასაც ვიტყვი. რა ხდება? ძალიან გთხოვთ. მობრძანდით. ამ სუფრას ნაკლია ერთი ადამიანი, გურამი ქუთათელაძე, ოპერაცია აქვს გაკეთებული და ვერ ჩამოვიდა აქ. ძალიან უნდა და გულით და სულით. მურადი იყო ჩამოსული, მაგრამ იმასაც სტუმრები ყავდა და წავიდა. მე მინდა ბატონ თამადას ერთი ცოტა რეგლამენტში ვთხოვ, რომ ერთი ცოტა რაღაც ვისაუბრო. ყველა მომისმინეთ ძალიან. ეხლა დავიწყებ ცოტას, გავაგრძელებ ბევრს და დავამთავრებ ისევე ცოტას. ჩემო კარგებო, ჩემო ქუთათელაძეებო და ჩემო მოგვარეებო. აი აქ ჩვენ ახლა ვიც ვხედავ, ვიც ვდგავართ ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა ჩაუდგით ჩვენ დღევანდელ დღეს სული, შევასხით ხორცი და გავაკეთეთ ის, რასაც ჩვენ აი აქ ვუყურებთ. აი ამ ასურებს და ამ ციფრებს. ჩემო კარგებო, ჩემო ლამაზებო, ჩემო ქუთათელაძეებო. აი როგორ მინდა იცი ეს რო გითხრათ? პირველად, როდესაც შარშან ერთი წლის წინ, ოღონდ 10 წუთში, ხო, ბატონო მამულა? ჩვენ შევიკრიბეთ წყალდუბოში. ვიყავით 70-80 ქუთათელაძე და იქ დრო გავატარეთ რაღაცა და შემდეგ გადავინასვლეთ ტაძარში, რომელიც ძმებმა და მეგობრებთან ერთად დახმარებით ააგენ გურამ და მურადიმ და იქ მაშინ შენდებოდა ეს ტაძარი და ჩვენ ყველანი იქ ვიყავით და მე წარმოთქვი ასეთი რაღაცა. მახსოვს ბატონი ავქსენტი იყო ასკანიდან და კიდევ ბევრი ქუთათელაძეები და დავსვი იქ ერთი შეკითხვა, რომ ჩვენ აქ რო შევიკრიბეთ, თავი მოვიყარეთ, შევიყარეთ ქუთათელაძეები. გვარი შედგა. მეუფე არის საქართველოს თუ არა? მამაკაცს რო შევეკითხე და არაო. მეო თავი რო აგერ მოგიყარეთ თქვენ დღესო ვიქეიფოთ რო გავატაროთ და დანარჩენი თქვენო რაც გინდათ ის გავაკეთოთ. ამ დღის შემდეგ დაიწყო ეს მოძრაობა და ჩვენ აი ამ ადამიანებმა აქ ვიც ვხედავთ, ვის ვგავართ, დავიწყეთ ეს მოძრაობა და შევქმენით საინიციატივო ჯგუფი. ძალიან გთხოვთ ყველას მოგვისმინეთ რა, ეს მე ძალიან კარგად ვიცი და ზედმიწევით ვიცი, უბრალოდ თქვენ მინდა რომ გაგვიცეთ. შევქმენით საინიციატივო ჯგუფი, საინიციატივო ჯგუფმა დაიწყო მოქმედება, ჩავიდა რეგიონებში, დანიშნა საბჭოს წევრები, სახელმწიფოებმა გადასცა ჩვენს მოგვარეებს ის თემები, რასაც ჩვენ ვფიქრობდით, რასაც ამ ხალხს ჩვენ ვეუბნებოდით და მოვედით დღემდე. ავირჩიეთ საინიციატივო ჯგუფმა აირჩია საბჭოს წევრები, რომელი საბჭოს წევრები ახლა აქ ვართ წარმოდგენილი. არა, შენ ვიცი არა ხარ. ერთი წუთი. შენი ოჯახიდან სად ამბობ ჩემი ზალიკო? და მოდი მერე შეგაგმო. ზალიკო, მოდი, ზალიკო. აი. ეს არის საბჭოში და ყველა ხანდახან მე და ჩემი ძმა ვენაცვლებოდით ერთმანეთს, მაგრამ ნუ მაგას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, ერთი ოჯახის წევრები ვხართ, ბატონო ირაკლი. ხო და ჩემო კარგებო, ჩვენ მივაღწიეთ იმას, რომ ერთი წუთი ჩვენ მივაღწიეთ იმას ძალიან დიდი შრომის ფასად. ძალიან მე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ვიტყვი. ძალიან თავდადებული, თავგადადებული შრომის ფასად მივაღწიეთ იმას, რომ ჩვენ დღეს შევიკრიბეთ. ჩვენი გვარი დღეს დაილოცა. ჩვენი გვარი დღეს იკურთხა და პატრიარქმა გამოსცა ის ვერდიქტი, რომ ქუთათელაძეების გვარი დაილოცა და ეს დიდი სიტყვა და ეს დიდი, ასე რომ ვთქვა, ცოტა რუსულ სიტყვასაც გამოვიყენებ, პაჩოტი ჩვენ გვარს ერგო. უწმინდესი სიცოცხლეში ჩვენი გვარი დაილოცა. მე ერთ რაღაცას ვიტყვი. მე სულ არ ვიცოდი, რომ ქუთათელაძეების გვარის წინამძღოლი გავხდებოდი, ქუთათელაძეების გვარის წინამძღოლი ვიქნებოდი, მაგრამ ცხოვრებამ ასე მოიტანა და. ნიჭებმა და ყველა თათა-გამა მე ამიჩიეთ და იმ სუფრაზე, როდესაც ხატი დაილოცა ქუთაისში, მე ამიჩიე ქუთათელაძეებს ჯვარის წინამძღოლად. მე იმ დღესვე, პირველ დღესვე ვთქვი ასეთი რაღაცა. ჩემო მეგობრებო, ჩვენი ვალი არის ასეთი. ჩემი აზრი იყო ასეთი. უნდა შეიქმნეს, დაიწეროს ხატი, შეიქმნეს დროშა, შეიქმნეს გერბი და დაიწეროს წიგნი. წიგნის დაწერა დაწყებულია. ალექსანდრე ნაზღაიძე მუშაობს ამ თემაზე, სადღაც შემოდგომამდე მოუნდება ამას და შემოდგომაზე უკვე ჰერალდიკოსებმა რომ ესაუბრენ, მითხრენ, რომ სანამ ისტორიას არ წავიკითხავთო, მანამდე თქვენ ვერ მიგანიჭებთ იმ სიმბოლოებს, რაც თქვენ გეკუთვნით, თქვენ გვარს რაც ეკუთვნის. მაგრამ მე იქ დავაანონსე ასეთი რაღაცა. როდესაც მე გვარის წინამძღოლად ამირჩიათ თქვენ, მე ვთქვი ასეთი რაღაცა. ვინაიდან რომ ჩვენი ისტორიკოსი ამბობს იმას, ჩვენი რა ისტორიკოსი იმას ამბობს, რომ ქუთათელაძეების გვარი სათავეს იღებს ქუთაისიდან და საფუძველი და ძირი ქუთაისია, მაშინ ვთქვი ასეთი რაღაცა. ავაშენოთ საგვარეულო ტაძარი ქალაქ ქუთაისში, გაენათის ეპარქიაში, იმიტომ რომ რაღაც ქუთათელაძე, ქუთაისი, ქუთათელი, ქუთათელ-გაენათელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სხვათა შორის მეუფე კალისტრატემ, როდესაც მამა ალექსი ჩვენ მე და ჩემი ძმა წაგვადგინა მეუფე კალისტრატეს წინაშე ეკლესია მონასტრებისთვის დახმარებისა და გველის პრომისთვის, მეუფე კალისტრატემ ასე მითხრა, მეც ქუთათელაძე ვარო. მიკვირდა ახლა მეუფე კალისტრატე მარგალიტაშვილი იყო და მეო ქუთათელ-გაენათელი ვარო. მაგრამ მე რას ვიტყვი, იცი? მეუფე იოვანეს ქუთათელ-გაენათელი ჩვენი ეპარქიის ამ წუთში მეუფე მიბრძანდება მეუფე იოვანე, დღიდან ჩვენი შეკრებისა ყველაფრის საქმის კურსია და იმის ლოცვა-კურთხევით მიდივართ ჩვენ და იმის ლოცვა-კურთხევით მეუფე იოვანე გამრეკელი ქუთათელ-გაენათელის ლოცვა-კურთხევით დღეს ეს დღეც დაგვიდგა ჩვენ. აქედან გამომდინარე მე ჩემ გვარს როცა წინამძღოლად ამირჩიენ, შევპირდი ჩვენ როდესაც ამ საქმეს მივადგებით, მე ჩვენ გვარს, ქუთათელაძეების გვარს გადავცემ ტაძრის პროექტს თავიდან ბოლომდე აკინძულს საჩუქრად. მე დღეს ეს პროექტი ჩამოვიტანე, წარმოგიდგენთ აგერ სამი ფურცელია, რა თქმა უნდა. ეს პროექტი ბოლომდე არ არის, ბოდიში, თემო დაიკავე. ეს პროექტი ბოლომდე არ არის წარმოდგენილი, მაგრამ ახლა აქ რომ მე ბოლომდე პროექტი ჩამომეტანა, ეს ალბათ ძალიან დიდი ალბომი იქნება და არის უბრალოდ ჩამოვიტანე რამოდენიმე ფურცელი, რომელზეც არის ის აღნიშნული, ის ლამაზი შტრიხები და ის ლამაზი ნაკვეთები, რაც უნდა იქნეს ჩვენი ქუთათელაძეების საგვარეულო ტაძარი, რომელიც უნდა აშენდეს ქალაქ ქუთაისში. ამას ძალიან ბევრი დოკუმენტაცია აკლია, მაგრამ ეს არის სახელმძღვანელო, რომელთაც ამას მე, როგორც გვარის წინამძღოლი, გადავცემ ჩვენ გვარს საჩუქრად, თავის კონსტრუქციით, თავის გეოლოგიით, თავის ვცდილობ ეხლა, რომ ადგილის გამოვყო და გადავცე ადგილის საჩუქრად ჩვენ გვარს. ამაზე ეხლა ვმუშაობ და ეს სულ მალე მივიღოთ ამას ბატონ ირაკლისთან ერთად საფუძველს დაიდევს ეს თემა. რა თქმა უნდა, მობრძანდით, რატო დაგვემალე? ჩემო ირაკლი. ხო და ისე არა, წარმოდგენელი კი გყავთ არა. ისე სხვანაირად ნუ გავიგებთ, მაგრამ გვარში ირაკლი ქუთათელაძე არავის არ ვიცნობ. და ამ კაცს როდესაც გავიცანი და ირაკლი ვარ ქუთათელაძე რომ მეუბნება, სამებაში შემოდის და თან რამდენმა რამემ გაიარა ჩემ თვალწინ. და ირაკლი ქუთათელაძე პირველად გავიცანი და ეხლა ჩემ გვერდში. სამწუხაროდ.. მე ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ მე ძალიან მამებმა იციან და ქუთაისის ეპარქიამ, ალავერდის ეპარქიამ, ძამასხეულის ქარელის ეპარქიამ, ჩვენი სამეგრელოს ზემო სვანეთის ეპარქიამ იცის, ჩემი ძმა ვიც იყო და რა ადამიანიც იყო დავით ქუთათელაძე, მაგრამ ჩემ გვერდში აღარ არის. გარდაიცვალა ერთი წლის უკან და ის რო დღეს აქ იყოს, ძალიან მე მესიამოვნებოდა და ყველას გესიამოვნებოდა, რომ ძალიან ისეთი ადამიანი იყო და მამები დამეთანხმებიან ეგ და ძალიან დიდი რაღაცეები გვაქვს მე და ჩემ ძმას ამ რამოდენიმე ეპარქიისთვის გაკეთებული და ერთს ვიტყვი, რომ ბოდიში პატარას გადავუხვდავ თემას, ახლა სულ რამოდენიმე დღეში ჩემი და ჩემი ძმის და ჩემი გაკეთებული ჯვარი დაიდგება ქალაქ ქუთაისში, ნიკიას ქუჩაზე და ყველას გეპატიჟებით, ვინც შემობრძანდებით, ყველას გაგირეკავთ, უნდა მობრძანდეთ და ის იქნება იქ მე უკვე აკვირვებთ ამას ყველაფერს და იმ გახსნას და ყველა ვიქნებით. ეს რაც შეეხება იმას, რომ დაგპატიჟეთ და დღევანდელ დღეს რაც შეეხება აი ამ ხალხმა, ჩემს ირგვლივ ვინც დგას, ძალიან ვიწვალებ. ქალბატონი სოფო ასკანიდან, ქუთათელაძე. ამის დაწყებულია ეს ყველაფერი. Facebook-ი ქალბატონმა სოფომ შექმნა. ეს არის ჩვენი ადმინი. არ დაგავიწყდეთ. ხუთი შვილის დედა. ხუთი შვილის დედა. ღამის პირველი, ორი, სამ საათზე, ოთხ საათზე ურეკავ და მერე მეუბნება ნუგზარი. ბიჭო, ჩვენი სიძე კაცი რო რა გინდაო, ღამის შუაღამეს მოვიყავ არ წაგვეჭმევსო და იქ ჩვენი ლექსო მიდი, მიდიო, მე აგერა ვარ, სოფოს ეუბნებოდა. მიდი, მიდი, გაგერა ვარ, მეო ყველანაირად მოგეხმარებითო. აი ამას გაგება უნდა. ამან ბასილაია, ჩემი ლექსო, არაჩვეულებრივი ადამიანი, ყველანაირად გვერდში გვიდგა. ღამის 4 საათზე ქალბატონ სოფოს დაურეკავ, ახლა ბიძაშვილი კი არა, ბიძა იყოს, წარუმატებელი გავს. ეს ერთხელ არ ხდება, ჩემო კარგებო. ამას ჰქონდა რეგულარული სახე, ყოველ დღე, ყოველ მეორე დღე. ქალბატონმა სოფომ დაიწყო ეს თემა, Facebook-ის შექმნა, შემდეგ ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, მივეტას ტმასნეთ ამ თემას და დღეს ყველანი აგერა ვართ. ის ხალხი, ის ლამაზი ადამიანები, ვინც ჩემ გვერდში შემდეგ მე რომ წინამძღოლად ამირჩიენ, ერთი წუთი წინამძღოლად ამირჩიენ, აგერ არიან ეხლა. ამ ხალხის გვერდში ჩვენ ძალიან ბევრი რაღაცა გავაკეთებთ. ჩვენ ის გავაკეთეთ, რომ დღეს ამ ტორტის მიღმა ჩვენ ვდგავართ და ჩვენი გვარი დალოცილია. ეხლა, ჩემო კარგებო, ჩვენ ტრადიციულად გავჭრით ამ ტორტს, ქუთათელაძეებს არ გავჭრით. ციფრებიდან დავიწყებთ და ქუთათელაძეებს ისე შევჭამთ. და ტრადიციულად და გეფუთუნებთ ყველას გულში, ყველა მიყვარხართ. გენაცვალეთ გულში, ჩვენ მრავალჯერ ყოველ წელიწადს უნდა შევხვდებით. რა თქმა უნდა. მაშინ კაი, მოდი რომ გული არავის დაწყდეთ. საბჭოს წევრები ყველა ხელს მოკიდებთ ამას და თან გავჭრით ამას. მოდი. აბა მოდი. გაჭერი, ერთი გაჭერი და გაიმარჯვე. მე თქვენი ოჯახი დალოცილი იყავით ერთმა სიტყვები და სიყვარული და თქვენი გვარი, თქვენი სახე და გვარი ყოველ დროს ასეებით შეიწერება იმ ისტორიაში, რომელიც ისტორიაც შეიქმნება ჩვენი გვარის სასიყვარულო, შეიქმნება გერბი, შეიქმნება ღმერთმა გახდოჩოთ სიცოცხლე და იმედიერად, როდესაც უმარას სული და გული თქვენ დროს ბატონებო, მერთო ყველანი გერბები. ჩემო ნუგზარ, სული და გული. შენი გულისთქმული მინდა რომ გავრჩეს და იმ კაცს ეშვებოს ყველაფერი, რომელიც ყველას გულისთქმელია ჩვენ მერთო დიდებულო. ამ სატრიძელოს არ დავაშორებ ბატონი დავითის ხსოვნას. მე მინდა მისი მოსაყურელი შესვლა აი ამ ჭიქაში კიდევ ერთად. რაღა ვიგონებ, ვახსენებ, ერთად იყოს აი ამ გვარის სიყვარულში, რომელსაც ქუთათელაძეების გვარი სიყვარული ქვია. ასე მინდა შესვლა ეს სატრიძელო ჩემო. გთხოვთ რომ მივიღოთ სუფარა სასატრიძელო. დავითის მამაება იყოს. იმ კაცის, რომელმაც დიდი წვლილი დადო, ჩემო თემო. ჩვენს მომავალ შეხვედრებს, კიდა მთაში, კიდა ბარში, კიდა სიყვარულში. გურია მაინც ეს საშველი და სახიდებელი არ ქონებოდეს. კაი გამართლა ხო? ჩვენ სიყვარულს საშველი და სახიდებელი არ ქონებოდეს. ასე მინდა დაგვიცო ჩემო ქუთათელებო სუფარა. ჩვენ აი ეხლა ამ სუფრაზე შეივსა სატრიძელო საბჭოს წევრების წინამძღოლის ასე შემდეგ და მე წეხან გითხარით სანამ სუფრა დაიწყებოდა, სანამ თამადას ავირჩევდით, მე გითხარით რომ ძალიან ბევრი რაღაცეები გველოდება წინ და ეხლა ერთი თემა მინდა რომ შემოგთავაზოთ ბატონ ივანო, თქვენთან შეთანხმებით, ბატონო ბადრი, თქვენთან შეთანხმებით საბჭოს წევრებს, საინიციატივო ჯგუფს და საბჭოს წევრებს ყველას ვთხოვ ფეხზე აბრძანდეთ. საბჭოს წევრები და საინიციატივო ჯგუფი ყველა აბრძანდით ფეხზე. ჩემო კარგებო, მე მინდა შემოგთავაზოთ დღევანდელ დღეს, ამ ჩვენი გვარის შეკრების დღეს, მინდა შემოგთავაზოთ შეიქმნას ჩვენს ქუთათელაძეების საგვარეულო საბჭოში უხუცესთა საბჭო და უხუცესთა საბჭოს წევრებად თქვენი დასტური დამჭირდება ერთხმად, ყველა მომისმინეთ, ბოდიშ გიხდით. კახა, უხუცესთა საბჭოს წევრებად მინდა დავასახელო ბატონი ბადრი და ბატონი ვანო. ესე იგი, პირველად, როდესაც ბატონი ვანო გავიცანი, რო ისაუბრა, ნუ ნახევარი დღე ვუყურებდი, რო უსმენდი. შემდეგ, როდესაც ჩვენი პირველი გვარის წირვა, როდესაც ჩატარდა, ბატონი ბადრი გავიცანი და ბატონმა ბადრმა თავისი სავიზიტო კარტოჩკა და ნახევარი დღე ვკითხულობდი იმას. ნახევარი დღე, ზუსტად ნახევარი დღე ვკითხულობდი. იმიტომ კი არა, რომ კითხვა არ ვიცი. იმდენი რაღაცეები წერე იქ, იმდენი რაღაცეები, რომ გაოცებული. აი, ასეთი ადამიანების გვერდით დგომით, ასეთი ადამიანების სიყვარულით, ასეთი ადამიანების შემართებით ჩვენ ძალიან დიდ რაღაცას გავაკეთებთ. ძალიან ბევრ რაღაცას გავაკეთებთ და ბატონო ვანო და ბატონო ბადრი, მე მინდა როგორც გვარის წინამძღოლი, თქვენგან არჩეული და დასტური თქვენგან რომ გვარის წინამძღოლი ვარ, უხუცესთა საბჭო მინდა დღეს შემოვაყალიბო და უხუცესთა საბჭოს წევრებად მინდა ჩემი ბატონი ბადრი და ბატონი ვანო მიხაილოვიჩი დავასახელო. რა სიტყვის საბჭოს წევრები? მე მგონი თანახმობით შევალდა და ამ ორი ადამიანის აზრი ძალიან დიდი იქნება და ძალიან ლამაზი იქნება და ძალიან დიდი გასათვალისწინებადი იქნება ჩვენი გვარისთვის. იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი სურბატი ადამიანებია ჩვენი გვარისთვის და ჩვენ გვარს ასეთ რაღაცეებში ძალიან დიდ გვერდში დგომას გაგვიწევს. ბატონო ბადრი, დიდი მადლობა რომ არსებობთ ნაბიჯისთვის, რაც თქვენ ცხოვრებაში გაგიკეთებიათ. თუ გინდაც იმაში, რომ ძალიან დიდი პანთეონის დირექტორი ბრძანდებით, დიდუბის პანთეონის. ბატონო ვანო მიხაილოვიჩ, შენ შემოგველო ჩემი თავით. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რომ არსებობ ჩვენ გვარში. მადლობა ყველაფრისთვის, შენი გავლილი ცხოვრების და გამომდინარე და აი ამ ორთავი ადამიანს. მოდი თქვენი თამადობით ჩვენი გვარის უხუცესებს დავლოცავ, რომელსაც ჩვენ ჯერ არ ვიცნობ. მართალია ყველას გავიცნობ, ყველა ქუთათელაძეს. ყველა ქუთათელაძეს მივაწვდე ქვას, ყველა ქუთათელაძეს მოვიხვეჭებ, მოვიძიებ, მოვიზიდავ და დავიყენებ გვერდში. და ერთმანეთში გვერდში დგომით, ჩვენ ძალიან და დიდ საქმეს გავაკეთებთ. დაგილოცნებთ. ბატონო ბადრი, ბატონო ჩემო მიხაილოვიჩ, ჩემო კარგო, ღმერთმა გაღვიძებოთ და ღმერთმა გაგზავნოთ. გაიხარეთ და გამიმარჯვებთ. ორო დიდო, ვერ მოხსნა ქუთათელაძე, თქვენ გაგიმარჯვოთ ღმერთმა. გაიხარეთ და კარგად იყავ. უხვისოს და შაპოჭოს დიდ წევრებს ორ ადამიანს დავლოცავ ჩემო კარგებო.